Monti, Monti, Monti. Дай, дай. Опа. Საქართველოში ბავშვთა კრიტიკულად მცირე რაოდენობა არის დაკავებული სპორტით და ფიზიკური აქტივობით, რაც თავისთავად იწვევს სხვადასხვა სახის სოციალურ და ჯანმრთელობის პრობლემებს. 2021 წელს მეგობრებმა დავაარსეთ სპორტული კლუბი გარდასახვა, სადაც ერთობლივი გადაწყვეტილებით უფასოდ ვავარჯიშებთ ბავშვებს მრავალშვილიანი ოჯახებიდან. Როგორც იცით, საქართველოში დემოგრაფიული კრიზისია და მნიშვნელოვანია მრავალშვილიანთა მხარდაჭერა, როგორც სახელმწიფოს, ასევე კერძო სექტორის მხრიდანაც. შეხა შეტევაში. 1, 2, 3 წავიდა. ბუთი. ჩვენი კლუბის მიზანია, რაც შეიძლება მეტ ბავშვებს შევუფათ გარემო, სადაც მიეცემათ სპორტული განვითარების, ჯანსაღი თვისებების ჩამოყალიბებისა და პიროვნული ზრდის შესაძლებლობა. ამ ეტაპზე ჩვენ კლუბში ვავარჯიშებთ 50-მდე ბავშვს. რეგისტრირებულ მსურველთა რაოდენობა კი 700-ზე მეტია. იმიტომ რომ ბავშვთა ინტერესთა სპორტით რაგბი ძალიან კარგი არჩევანია, რადგან აქ ყველა ბავშვის მოიძებნება ადგილი მიუხედავად მათი ფიზიკური მონაცემების. იმისათვის რომ შევძლოთ რეგულარულ ვარჯიშებში მაქსიმალურად მეტი ბავშვის ჩართვა, საჭიროა თქვენი დახმარება. დაგვიჭირეთ მხარი ბავშვთა ჯანსაღი მომავლისთვის.